კარგით, გოგოებო, დავიწყოთ მეგობრებო. Da, nu, ეხლა როგორც ყოველთვის, ხო? Ჩვენ სულ რაღაც სიახლეები გვაქვს, სულ რაღაც შემოთავაზებები გვაქვს, სულ ყოველთვის ვცდილობთ, რომ თქვენთვის კომფორტული იყოს ჩვენთან ყოფნა და ჩვენთვისაც კომფორტული იყოს თქვენთან ყოფნა. თქვენთან ძალიანაც ხელა დღეს. Da, უპირველეს ყოვლისა, ეხლა შაბათს ჩემთან მოდიან ჩემი ჯგუფი და ჩემ ჯგუფთან ერთად მოდის ის სამი გოგო, ვინც მოიგო ვიდეო გამოხმაურებები, ვინც გამოგზავნა და ვინც მოიგო გარჩევა ჩემთან, როცა ჩამოვლენ აქ, ჩვენ მათ უნდა ჩაუტაროთ გარჩევა. ჩემმა ჯგუფმა გადავწყვიტეთ შემდგომი რამ: შაბათს, დღის რომელ მონაკვეთში ჩვენ არ ვიცით, ალბათ შუა დღისკენ სადღაც, და ასევე ეს გავრცელდება რეტრიტზე, როცა ჩვენ ჩავატარებთ სექტემბრის ბოლოს რეტრიტს, რომ იცოდეთ, რომ ეს ერთი სქემა არის და გადავწყვიტეთ შემდგომი რამ: შეიძლება ყველამ ვერ შეძლოს წამოსვლა რეტრიტზე, შეიძლება შეასრულონ ის ჩვენი შეთავაზება 10 წესთან დაკავშირებით, რომ უნდა 10 წესის მიხედვით ჩაწერონ ვიდეო გამოხმაურება და მათ ექნებათ საშუალება, რომ ჩამოვიდნენ ჩვენთან რეტრიტზე. მაგრამ ჩვენ ასე გადავწყვიტეთ, რომ მათ ვინც ვერ შეძლებს, ზოგი ხო არის საზღვარგარეთინა, ხო? აი ახლა გოგოებიც, 4 გოგო აი ამ გათამაშებიდან, რომელიც შაბათს უნდა ჩავატაროთ, საზღვარგარეთ არიან და ვერ ჩამოვლენ. აქედან გამომდინარე, ნუ ისინი რა თქმა უნდა დაესწრებიან აი ამ ონლაინ ჩართვას, ჩვენ უნდა გავაკეთოთ ონლაინ ჩართვა შაბათს, როცა მონაწილეები და ჩემი ჯგუფი აქ იქნება. მათვის, ვინც ვიდეო გამოხმაურება გამოგვიგზავნა, მათვის ეს უფასო იქნება ონლაინ ჩართვა და ვისაც უნდა რომ დაესწროს აი ამ ონლაინ ჩართვაზე, აი ამ ჩვენ შეხვედრაზე, ამის საფასური იქნება 13 ლარი. ვენიცით, რომ ჩვენ ყველაფერს საზღვრავთ კვანტურ ველში. მაგრამ ამით არ მთავრდება. ვინც გადაიხდის 13 ლარს და დაესწრება ონლაინ, ჩვენ მათ გააჩნია რაოდენობას, რამდენი რაოდენობა იქნება ადამიანების, ასევე შემთხვევითი გენერატორ, ციფრების გენერატორის მეშვეობით ამოვარჩევთ შესაბამის რაოდენობას, რომლებსაც ვაჩუქებთ ვიპ გარჩევას, სათითაო ადამიანს, და ვინც ვერ მოიგებს ვიპ გარჩევას, მათ ასევე შეუძლიათ, რომ აირჩიონ კიდე ერთი ტრენინგი, ერთი თვის განმავლობაში, რომ მოусმინონ. თუ აღმოჩნდა ისეთი ადამიანი და ჩვენ ყვანან ესეთი ადამიანები, ვინც ყველა ტრენინგი გაიარა, მაშინ მათ ექნებათ შესაძლებლობა შემდგომ ტრენინგზე წამოვიდნენ უფასოდ. Ну, თქვენ იცით, რომ ჩვენ ზაფხულში ტრენინგს აღარ ჩავატარებთ, ეს იქნება შემოდგომისკენ და ცოტა სხვა ფორმატით გეგმავთ ამ ტრენინგსაც და ძალიან ძლიერი ტრენინგი იქნება, ხანგრძლივი ტრენინგი იქნება, ძალიან ინფორმატიული და ძალიან ბევრი რამ უნდა გავაკეთოთ ამ ტრენინგზე და აი ამ ტრენინგზე თქვენ გეკნებათ შესაძლებლობა მაშინ წამოხვიდეთ უფასოდ. თუ თქვენ ყველა ტრენინგი გავლილი გაქვთ უკვე და ნუ აღარ გინდათ, რომ კიდე მოусმინოთ ამ რაღაც გინდათ, ყველა ტრენინგი გაქვთ და ყველა ჯგუფში ხართ და იცით ყველაფერი, ხო? აი ესეთი შემოთავაზება გვაქვს ჩვენ თქვენთან და ეხლა შაბათს ონლაინ ჩართვაზე ჩვენ გავაკეთებთ ერთ პრაქტიკას. ყველანი ერთად ჩავთავთ ონლაინ, აქ გოგოები ვინც ვიქნებით და მან ონლაინ ვინც იქნებიან, ყველანი გავაკეთებთ ერთობლივად პრაქტიკას.
ასეთივე სქემა იმოქმედებს რეტრიტზე. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ იცოდეთ და ზოგადად, როცა ესეთი შეხვედრები გვექნება ჩვენ და ონლაინ ფორმატში, ყოველთვის იმოქმედებს აი ესეთი გეგმა, ვისაც აქ, ვისაც უნდა უთხოს სწორედ, რომ 13 ლარში მოიგოს VIP გარჩევა ან ტრენინგი. Da, ეხლა ვინც დამყოფია ჩვენ ტრენინგებზე და ეხლა ძალიან აქტიურად ჩვენ საჩუქრებს ვაძლევთ, რომ გაეცნოთ ჩვენ ტრენინგებს, თქვენ ნახავთ, რაოდენ ძალიან დიდი მასალა არის და საჭირო მასალა არის აი ამ ტრენინგებში. Ასე რომ, მეგობრებო, აი ასეთი ინფორმაცია მინდოდა თქვენთვის მომეწოდებინა და მითხარით, მოგწონთ თუ არა ეს ინფორმაცია, რასაც ჩვენ თქვენ გთავაზობთ ონლაინ ჩართვასთან დაკავშირებით. თუ გინდათ რომ რამე მითხრათ, ან საერთოდ გინდათ რომ რამე თქვათ. დიახ, ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო დიანა, მოკლედ გვანებივრებთ ამ საჩუქრებით. უღრმესი მადლობა. ნანა, იცით რატო, ჩემო კარგო? იმიტომ რომ ისეთ შედეგებს დებთ თქვენ. აი, ხო არის ზოგიერთი ისეთი შედეგი, რომ არ შეიძლება რომ ის გააჟღერო, ხო? Ну, დიახ. ჩვენ ვცდილობთ ასე შემოვლითი გზებით და კონფიდენციალობით და აი ამ ყველაფრით ეს ყველაფერი გადმოგცეთ, მაგრამ არის ისეთი შედეგები, რომ ну, ჩვენც გაუცებულები ვრჩებით, გამიგეთ? ამიტომ თქვენ რო ძალისხმევაში ხართ, თქვენ რო ცდილობთ, ამიტომ ჩვენც ცდილობთ, რომ ეს ყველაფერი მოგაწოდოთ და შეგიმსუბუქოთ. დიახ. და თან ჩვენ ამისგან სიამოვნებას ვიღებთ, მე პირადად და გოგოებიც სიამოვნებას ვიღებთ აი ამ ყველაფრისგან და მაგიტომ შესანიშნავი საჩუქარია. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა გოგოებო. დიანა, რეტრიტი რა არის? მე არ ვიცი და მაინტერესებს. სიტყვა რეტრიტი ერთ-ერთი შეხვედრა, ანუ ჩემთან შეხვედრა. თქვენ ხო ჩემთან უნდა ჩამოხვიდეთ? აა, გასაგებია. გამიგე? სექტემბრის ბოლოს. ამ პირობები როგორია ეხლა ამ რეტრიტის, ხო? 20 სექტემბრამდე ვინ შეიძინა, ან ვინ შეიძენს 10 წელს და ზაფხულის ფასდაკლებები მოქმედებს, თქვენ იცით, ხო? ჩვენ წინა იმასე გამოვაცხადეთ. და უკვე დამუშავების შედეგად, ვინც ასევე ჩაწერს ვიდეო გამოხმაურებას 10 წელს ესთან მიმართებაში, თუ რა გაათვიცნობიერა, ანუ შედეგები არ გიანთ, უბრალოდ რომ მიხვდეთ, რომ თუ დაასწრეთ, იტყვით შედეგებს, კი ბატონო, მაგრამ ხო არის, რომ ზოგს უბრალოდ უნდა, რომ გადმოსცეს ეს ყველაფერი, ხო? და გამოგვიგზავნით ჩვენ ვიდეო გამოხმაურებებს. ეს ვინც კი გამოგზავნის ვიდეო გამოხმაურებას, აბსოლუტურად ყველანი წამოვლენ რეტრიტზე. არა აქვს მნიშვნელობა, რამდენი ადამიანი მოგროვდებით. შესაბამისად, მე ჩვენ უკვე გათვლილი გვაქვს თუ რა როგორ უნდა გავაკეთოთ. რა იქნება ამ რეტრიტზე? მე გითხრათო, ნეონელა მეთქე, ჩვენ აი ამ ყველაფერს გაგაცნობთ, ხო, რაც იქნება. Ну, პირველეს ყოვლისა, ჩვენ შევხვდებით ცოცხალ ველში. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენთვის, მე ვიცი, რომ ძალიან ბევრს უნდა ჩამოსვლა და შეხვედრა. ეგ ერთი. მე აქვე ასევე რეტრიტზე იგივე გათამაშების საშუალებით ჩვენ ჩავატარებთ, ჩემ გოგოებთან ერთად ჩავატარებთ გარჩევებს, სრულყოფილ გარჩევებს და ასევე გარჩევა დიაგნოსტიკებს. ასევე გვექნება პრაქტიკები და უკვე ცოცხლად, ხო, გვექნება ის კითხვა პასუხები და კიდე ის რაც მე შემდგომ ჩვენ ამ ყველაფერს გავაჟღერებთ სხვა პროგრამაც რაც იქნება და იქნება კითხვა პასუხები, რასაც რა თქმა უნდა თქვენ მაშინვე მიიღებთ პასუხს. აი, დაუშვათ წეღან იყო ესეთი მუშაობიდან გამომდინარე სიტუაცია და შედეგები და სიტუაცია, რომ უნდა რომ აი იმ სიტუაციიდან გამოუხვიოს, თუ როგორ ვთქვა, აი გამოვიდეს
რა გააკეთოს შემდგომ, რანაბიჯები გადადგას. Და როცა მე ვუსმენდი ამ ხმოვანს, ხო? Nu te tebura, ave de velși, mohta transformație bi, da, intuiciv, am avut de velși, tu iman ra unda gaak etos. Da, mi mașin ve, ceau ce reda, mi ce reda, uthari, tu ra unda gaak etos, ai am situația asta, rați, kven, rați, mangaj reda. Aserom, roța și eu, te bit piris pir, retrice, ho, kven ra, kitfas asta, mi s-o am trați ca interese. Tu e harat conda me, situația ati da hutmeti adamieni roi kreva mi atsa hutmes vercha utari garchevas individualur dit garchevas kho magram is pasuhi rasats kitkven miigeb rasats kitkven irebt ginda tkven tsert mesijebs da imebs a me am qolapers tkven gibrunet pasuhs kvanturi velidan megana is minda titneburat chevdiva da titneburat ai tan ekha dges rats gamomigzavnes is khovani iseti dzlieri transformatsiebi iqo Tan davdio, gata, isa usmeni, metu cumva mi-am dezavit, eha davdite. Rom, ar mi gona tu eseti transformatie, mi-am amu mi-am dezavit, meho, cine asta ar gegma. Kitho, ari situația, ari smi uga velșiva, mi-am cirde, am cis mom zade, ba gadam zade, ba ravit, ia ta si hai hue, bi aram cirde, ba araferi. Da, nu, ratka, da, uamra, tu eseti kitho, gaitsema, pasuhi, ai am retrice, visat, vid chat ers. Ati ce s-a mihedit, ce imit om gava kete tat ce se pasta kleba, imit om med adret cu ga sa vid haidrom, ati ce s-a ikneba čveni sa fudzveli hvela čveni muša opisa. Imit om rom, tu ken hedat ro čven ati ce s-a certificat sa s-a zlet, es raz nișna, se s-a mas nișna, ro a es ati ce s-a raz čveni cchoribis nebismieris peros fudzia, hvela peri hileba ik. Me tviton ovil dila vusmin atses, ovil dila ginat gaketebuli mkondes, imas nu ramdeni droc makro, erti ori an sami webinari musmino, igive praktikeos gaketeb. Anu, ai se davdi vart veze. Morcebi, ide davitskeb. Morcebi, ide davitskeb. Ovil dila. Nu, ai e saris mușaoba. Da is rahatsebi, ise moixneba, e titunas vermihtebi. Eu doar mi-o mușaob ovil dila ce-mi stau să. Ise modi se situație, e hatan, uke roca, hdebit, ho, im soclat, chorebași, ik im den ragace, ce nu se guzlie, ce nu ragace, și de ragace, bit, ce nu giambo, dacă nu ce nu tuiton rogor mușau, ginat ce nu tauze, ho, a iz ragace ședege, bit, ce nu am coala pe se se hover, giambo, tam de rames. Ce nu mihtebit, ro, tam dai, ce nu sas, a iz ce mi caris. A, nu, ese ghi, ese da ce mi zlie, megava ghetto, ho. Uprometi ca tu snobiereba, ca mugiva. Este aici mușaba, vința mușau. Mă gândesc că tocmai mi-o rog, ce-o fac, hei, da, dar mi-o gznou, pamas, vința mușau. Ishoda tu și dexireps. Ovel, tu s-ar arsele, ai dres, idee, tma, schwam, ide, mumțera, meho, romumțera, kitho bikonda, da, meho, miuhtiro, is rogur mușau, stara sa keteps. Mumecit gzak, ide ragava ketu, an sajit ken zavide, sajit ken gada ukuio. Kami get, amit on, čuen ratko on da magit on vaketev tajam, tkuen tan šeho e drebs, amit on vaketev deset pastak lebebs, da rugos tkuen tkuit gane bivrebt, u pirveles kovli sa ești čuen kusiamu, nebs ratko on da, da tan roca, hedav tam hela šedegebs, ho, nu, ratko on da guindaru amogit ket kverči. Cargit, mem goni, tu kide kitwara ga tama standa ka ushirebit, mehla chatreras gavtisha, da rocavat arep gacheva diagnostikems, me chanatsereps agar vaketeb, ar vaketeb. Rame kitwa khuara ga kide gogoebu mitkhari? Ase rom gamoiqenet shansi zapkhulis pasdaklebebis. Როგორც გარჩევებზე, ინდივიდუალურ გარჩევებზე, ასევე 10 წესზე. Კარგით,